გამარჯობათ მეგობრებო, აი ამ ფილტრიდან ვნახოთ რა მიყვარს და რა არ მიყვარს. უფრო სწორედ, უფრო ძალიან რა მიყვარს და ნაკლებად რა მიყვარს. ხო. უფრო ძალიან რა მიყვარს, ნაკლებად რა მიყვარს და მოკლედ დავიწყოთ. აბა ვნახოთ, ძაღლი თუ კატა. ძაღლი, უფრო ძაღლი, უფრო ძაღლი, უფრო ძაღლი, კი. ვაშლი თუ ანუ ხილი თუ ბოსტნეული, ხილი თუ ბოსტნეული, ორივე რომ მიყვარს რა გავაკეთო, მაგრამ რა თქმა უნდა ხილი უფრო მიყვარს, ხილის გარეშე საერთოდ არ შემიძლია. სიცხე თუ სიცივე, სიცხე თუ სიცივე, სიმართლე რომ გითხრათ, ალბათ გაგიკვირდებათ, მაგრამ უფრო სიცივე მირჩევნია ვიდრე სიცხე. ცხელი ზაფხული მე ზიზღება, ვერ ვიტან შინაგანად, ჩემი სხეული ვერ იტანს, ვკვდები, ცუდათა ვარ, არაფერი არ შემიძლია, მოკლედ ასე. თაიგული თუ ქოთნის ყვავილი? თაიგული თუ ქოთნის ყვავილი, თაიგული თუ ორივე, რა ვქნა, ორივე. კაი, ქოთნის ყვავილი იყოს, უკვე იმას აქში ვარ, რომ ქოთნის ყვავილები უნდა მიყვარდეს წესით, მაგრამ ნუ კაი, იყოს ქოთნის ყვავილი. თუმცა თაიგულებიც უნდა, ქალს უხარია, რა თქმა უნდა უხარია. მაღალქუსლიანი თუ ბოტასები, მაღალქუსლიანი თუ ბოტასები, ორივე. პრაქტიკულია უფრო ბოტასები, მაგრამ მაღალქუსლიანზე ქალი სხვანაირად გრძნობს თავს, ამიტომ იყოს მაღალქუსლიანი. ლუდი თუ ღვინო, ლუდი ღვინო, ორივე მიყვარს ლუდი თუ არ ვიცი, ლუდი რო იყოს, რა ვქნათ ახლა, კაი იყოს ლუდი. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ წეღან ავირჩიე მაღალქუსლიანი, უნდა ყოფილიყო ღვინო, მაგრამ არ უშავს. ღამე თუ დღე, ღამე თუ დღე, ქალაქი თუ მოკლედ ბუნება. შემდეგ ველო თუ მანქანა. არც ერთის და არც მეორეს ტარება არ ვიცი, არც ველოსი და არც მანქანის, ამიტომ იყოს შუაში სადაც არის იქ, იმიტომ რომ არ ვიცი არც ერთის ტარება. შემდეგ შხაპი თუ აბაზანა. რავი, ორივეც მიყვარს, მაგრამ იყოს შხაპი, კაი. უფრო აი აქამდე იყოს. შავი შოკოლადი თუ პოპკორნი, შოკოლადი თუ პოპკორნი, შოკოლადი, იმიტომ რომ პოპკორნი კბილებს აფუჭებს შოკოლადიც, მაგრამ უფრო პოპკორნი. გული გატეხილი თუ გული მთლიანი, რა თქმა უნდა, მთლიანი გული, გატეხილი არავის არ უნდა, არავის არ ესაჭიროება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ცუდია, აზიანებს ფსიქოლოგიას და შინაგანად ადამიანს. ყავა თუ ჩაი, ყავა თუ ჩაი, დილით ყავა, მერე მთელი დღე ჩაი, რა ვიცი, რომელი დავტოვოთ. აი სულ ოდნავ გავწიოთ ჩაისთან. მერე ყურსასმენი თუ კინო, ანუ მუსიკა თუ კინო, მუსიკა თუ კინო, მუსიკა თუ კინო, კინო. ალბათ უფრო კინო მირჩევნია ვიდრე მუსიკა. ასე რომ აი ასე ჩამოვაყალიბე ჩემი საყვარელი რაღაცეები, ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილს გავაკეთებ, ასე რომ ვიაქტიურეთ აუცილებლად და გამომიწერეთ, რომ არ დამკარგოთ დროებით.